მოგესალმებით ამებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ მიყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერ ვეითი. Ასე თემაზე. Ტაროს გაშლა, ნუ ჩვეულებრივად, 31 პირველ და 2 აპრილებზე. Ნახოთ აბა როგორი ინფორმაცია იქნება. Ტაროსაგან თქვენთვის. 31 პირველი და 2 აპრილებისთვის. Აი ეს სამი დღე. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, 5 პოზიციად და დაისმევა შემდეგი შეკითხვები. Პირველი, ნახოთ პოზიტიური ასპექტები ამ დღეების 31 პირველი და 2 აპრილის. Ნახოთ. პირველ რიგში მინდა შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი ტაროს არხის და რომ არ გამოგეპაროთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. Და იქვე გვერდით მონიშნოთ პატარა ზარის ღილაკი და თქვენ მოგივათ notification-ები, შეტყობინებები ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს. Და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რა ინფორმაციაც წამოვა ტაროსაგან. კეთილი, ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავიწყოთ. პირველი. პოზიტიური დღეები, 31 და პირველი 2 აპრილის დღეების. მეორე. Negativuri დღეები. Negativuri, უბრალოდ negativuri დღეები არა, negativuri ასპექტები. Ესე იგი, პოზიტიური ასპექტები, negativuri ასპექტები მეორე, მესამე. Რა უნდა გაითვალისწინოთ? Რაც უნდა გაითვალისწინოთ, აბა ნახოთ. Ანუ ეს ნიშნავს უკვე გაფრთხილება. Წალხეშა დინებები, ხო? Რაც უნდა გაითვალისწინოთ 31 პირველ და 2 აპრილს. მეოთხე. Როგორი რამდენად კარგი ამბები იქნება? Პოზიტიური ასპექტები ალბათ, ანუ ხო? Ყურადღება გამახვილდება პოზიტიურ ასპექტებზე. Და რამდენად ცუდი ამბები იქნება? Აბა ვნახოთ 5. აი ესე. Ესე იგი პოზიტიური ამბები, ნეგატიური ამბები და მეექვსე. მეექვსე როგორ უნდა მოიქცეთ? Აი ესე. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ ჩემო გარგებო. Პირველი, ესე იგი, პოზიტიური ამბები. Ცოტა პოზიტიური დღე, რომელი დღე იქნება აქედან პოზიტიური დღე? ყველაზე მეტად 31 პირველი და 2 აპრილი. აბა ვნახოთ. Პოზიტიური. რაღაცას ინდომებთ, რაღაცისთვის იბრძვით. Მოლოდინის რეჟიმში ხართ, ნახეთ. Ნახეთ, მოლოდინის რეჟიმში ხართ, რაღაცისთვის იბრძვით და რაღაცა მიზანი გაქვთ დასახული. Გზებს ეძებთ, რა გზა უნდა ამოარჩიოთ, რა გზას უნდა დაადგეთ. Აი რაღაცა 31 პირველი და 2 აპრილები ძირითადად ჩანს ასეთი. ბრძოლა, აქტივობა. Ვნახოთ აბა, ეხლა მე მინდა შევეკითხო. როგორი ენერგიებს იყენებთ? როგორი ენერგიებით ხართ თქვენ აღსავსე აი ამ ბრძოლის დროს? ეს ნეგატიური ენერგიებია, პოზიტიური ენერგიებია თუ რა არის ეს? ეხლა უკვე დამჭირდება ოშო ძენ ტარო და ვეკითხები მას. აი ამ თქვენი მიზნის მისაღწევად როგორ ენერგიებს იყენებთ? პოზიტიურს თუ ნეგატიურს? ვნახოთ. ჩვენ სამყარო ვართ. Აი ასეთი არკანი ამოვიდა, ნახეთ. თქვენ იყენებთ სამყაროს ენერგიებს, სამყაროს პოზიტიურ ძალებს. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენს გვერდით იდგნენ ადამიანები, რომლებიც გულშემატკივრობენ თქვენ და უნდათ თქვენი სიკეთე, თქვენი წარმატება და აბა შემდეგ განვაგრძოთ. Ნახეთ, ეხლა ნახეთ რა ხდება. Თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ.
რომ დაუკვირდი აი ამ გზას, რა გზაც შენ აღირჩევი ადამიანო, აი ამ სიტუაციაში, რისი მიღწევაც შენ გინდა. ცოტა მეც დამიგდე ორი, გეუბნებათ თქვენი მფარველი ანგელოზი. Ცოტა მეც დამიგდე ორი, მაგრამ თქვენ მას არ უგდებთ ყურს, თქვენ რაღაცა თქვენი კურსი გაქვთ ამორჩეული და აი დაჟინებით მიდიხართ იმ კურსისკენ. Მოდით ეხლა მე მინდა შევეკითხო, რას მოგიტანთ ეს კურსი? Და ეხლა უკვე გადავედით არო რაიდერ ვეიტზე და ვეკითხები ამას. Რას მოგიტანთ ეს კურსი? ბრძოლის ეს მეთოდი. Რას მოგიტანთ? Კი ბატონო, ძალიან კარგი არგანია, მოვიდა ნახეთ. Გამარჯვება. Მიზნის მიღწევა. Tuzis monetebi amovida, gza xnili, gza, tumca ayam gziz bolos, ar gagigvirdet rom ragatsa barieri shekhvdet, imitom rom tskhovreba es aris, qoltis iavardit mopenili ar aris chveni gza kho esia, amitom tkven mzat unda iqot tsinaagmdegobebistvisats, ai es, amis tkma mindoda. Shemdeg შემდეგ გადავიდეთ, ესე იგი, პირველი იყო პოზიტიური ასპექტები, მეორე ნეგატიური ასპექტები ვნახოთ, ნეგატიურები. ნეგატიურები. ზოგადად, აი ამ სამ დღეს, 31 პირველ და 2 აპრილებს ხედავს როგორც აი ძალიან ენერგიულს. Უფრო პოზიტიურს. Upro, nahaca, meti energie, meti șemarteba, da, este zalian carge, meti rțmena, meti energie, meti șemarteba. Când credea, trăgorțai, inasar, ugo, gamarjebuli, adamiani, hart. Gamarjeba, când spare sari, magram nahit rahteba, akve undai od ptrilat, gzaze, gzaze. Წყალქვეშა დინებები ყოველთვის არის, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Და მესამე შეკითხვაც ასეთია, რა უნდა გაითვალისწინოთ. Ნახეთ, თქვენ გელოდებათ მართლა უტყუარი გამარჯვება. Ესე იგი, როგორ არის, იცით, თქვენი აიხლანდელი პერიოდი იყოფა ორ ნაწილად. Აქეთ წარუმატებელი და იქით წარმატებული. Თქვენ რაღაც აი მნიშვნელოვან პერიოდს გადიხართ ახლა. Თქვენ უნდა გადალახოთ აი ეს ბარიერი და თქვენ უნდა გადახვიდეთ წარმატების მხარეს. Სწორედ აი ამ პერიოდს გადიხართ ახლა. Მე ახლა ზუსტად ვერ გეტყვით ახლა აი ამ სამ დღეში მოხდება ეს. Შეიძლება ამ სამ დღეში დაიწყოს აი ეს პროცესი და გაგრძელდება მთელი აპრილი. Აი ესე შეიძლება. Შემდეგ მეოთხე. Რამდენად კარგი ამბები მოყვება ამ ყველაფერს. Რამდენად კარგი ამბები მოყვება ამ ყველაფერს, ვნახოთ აბა. Კიდევ და კიდევ ვამბობ, რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Კარგი ამბები გვაინტერესებს ჩვენ. Ესე იგი, თქვენი დარდი, თქვენი წუხილი, თქვენი ცრემლები, თქვენი დეპრესია, ეს ყველაფერი რჩება წარსულში. Და ნახეთ, მოდის ღვთის მადლი, რაღაცით თითქოს გასაჩუქრებთ სამყარო, თითქოს რაღაც ბონუსები მოდის, იცით, რაღაცით დაიმსახურეთ თქვენ ეს ბონუსები, თქვენ ეს ქულები სამყაროდან. სამყაროს რაღაცით მოაწონეთ თავი? Შეიძლება, შეიძლება. Შეიძლება. Აბა ვნახოთ. Ვნახოთ 31 პირველი და 2 აპრილები როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში და რა იწყება. Ანუ ესე იგი, რა უნდა 1 2 3 და მე-4 როგორ რამდენად კარგი ამბები გელოდებათ? Რამდენად კარგი ამბები გელოდებათ? Ნუ ხართ თქვენ შიშით, ნუ დგახართ შიშით. Ყველაფერი კარგად იქნება. Თქვენ უყვარხართ სამყაროს ძალიან, როგორც სუფთასულის ადამიანი და ხელშეწყობა გელოდებათ მისგან. Კი, აქ ჩანს თქვენი, აი ახლა, თქვენი ფიქრები მოდის. თქვენი ფიქრები მოდის. Არიყოთ გაუბედავი, გადადგით ნაბიჯები ძალიან მყარად და თავდაჯერებულად. Ისევ იგივე კარტები ამოდის, რაც პირველში ამოვიდა, ბრძოლის რეჟიმი. Მიზან დასახულობა, თქვენ პრობლემა ქონდათ მამაკაცთან, რაღაც ისეთი სიტუაციები ამოდის. Ეს პრობლემა შეიძლება ინერციით გადმოვიდეს,
ai am aprilis tveșiț. Nahet ceanhart tkven, rucos monete bis dedopali, gamarge buli calbatoni, armate buli calbatoni, principuli, gonieri, intelectualuri, intelectualuri, da, adamieni romamați ici stavisi, sakme de tavisi, mizan, tavis mizan și darți monopoli, rațunda, tavis survele și darți monopoli. Da, nahot echla. Isev da isev vegetrebi meotri arganz, arganze pasofi minda, rogori, argi ambebi ikneba. Rogori, argi ambebi ikneba, nahotaba. Kavela perik argat ikneba, ohundats, irta derti nagli rastvengagd, ezarist arsulze pikrebi. Arsulze pikrebi, tamogeslebat homera, vatsak shir, shir rat, mirevit. Dinebas, magram a controlat tkvenis pikrebis dineba, unda iqos pozitiuri, unda iqos mshvidobiani da ai mshvidobiani da pozitiuri dineba tkven gagiqvant fonds, gagiqvant karg mshvidobian, ase vtkvat palasaze. Ai nakhet, ai chans. Tkventan ertat mi ar vitsi, tkventan ertat azrobrivat ვიღაც ადამიანები არიან, იცით, შეიძლება ფიზიკურად არა, შეიძლება არ გამოთქვამენ, მაგრამ თქვენი მდგომარეობა ძალიან მიაქვთ გულთან და გულში მატკივრობენ. Აი როგორც მხარდამჭერები რა, მხარდამჭერები ყავთ ბევრი. Და იცით რა არის, იმდენად კარგი ადამიანები არიან, რომ ისინი გიგზავნიან თავიანთ ენერგიებს და ამ ენერგიებით თქვენ ძლიერდებით. Ეს არის თქვენთვის ძალიან დიდი სტიმული და სტიმული რა არის სხვა სხვა ეს არის შემართება ეს არის ენერგია ჩვენი გრძნობები ეს ყველაფერი არის ენერგიები ხალხო ჩვენ მთლიანად ვიმყოფებით ენერგიებში და ამიტომ ეცადეთ რომ რა აი ეს დაიმახსოვრეთ რა რაღაცა უბრალოდ მარტივი პრინციპი დაუწერელი კანონი რასაც როგორი ენერგიასაც ასხივებთ იგივეს იზიდავთ გამოასხივებთ პოზიტივს პოზიტივს მიიზიდავთ გამოასხივებთ Depresias, depresias მოიზიდავთ. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აკონტროლოთ თქვენი ფიქრები. Წახვალთ დეპრესიაში, იმ წუთში შეიკავეთ თავი, ადიქით გაიღიმეთ, თუნდაც არ გეღიმებოდეთ. Მიდით სარკესთან, გაიღიმეთ, ხელოვნურად წამოიწყეთ სიცილი, მხიარულება და თქვენ დაინახავთ რა მხელა ძვრები მოხდება თქვენს ემოციებში. Და თქვენ იგრძნობთ როგორ დაიხევს უკან აი ეს თქვენი დეპრესია. Ეს თქვენი ნეგატიური ფიქრები, ეს არის სასწაული მეთოდი. დატესტეთ, არ გაინტერესებთ? Და თქვენ მიხვდებით და თქვენ დანერგავთ ამ მეთოდს ყოველ ჯერზე, როცა კი წაგიღებთ აი ეს დეპრესიული ფიქრები. Ეს როგორც გონების და ემოციების ვარჯიში, აი რაღაც აი ისე. Ისე დანერგეთ თქვენ ცხოვრებაში. Შემდეგ მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ? Ai am sam tveși, 31, pirveli, ori. 31, pirveli da ori. Nahet, gelodebat tkven, didi bednierepa, mida gitrat tkven sketilism surveleptan ertat. Ragaz miznebis mihceva, didi energiebi modis, mșvidoba, gazona zoreba, harmonizireba. Magram ჩემი რჩევაც მიიღეთ, აი პირადად ჩემი გამოცდილებიდან, ტაროდან, ტაროს ინფორმაციის გამოცდილებიდან მიიღეთ აი ეს რჩევა, რომ აი ეს არის სტაგნაციურად კარგი მდგომარეობა, გესმით, სტაბილურად და სტაგნაციურად კარგი მდგომარეობა. Სტაგნაცია ეს არ ნიშნავს მხოლოდ რეგრესს, დეგრადაციას. Stagnația ეს არის ერთფეროვნება. Ერთფეროვნება შეიძლება იყოს კარგი მდგომარეობაც. Კარგი მდგომარეობაში შეიძლება იყოს ერთფეროვნება. Ამიტომ ეცადეთ რომ აი ეს კარგი ერთფეროვნება შეინარჩუნოთ დიდხანს. Და პირიქით იფიქროთ რომ აი ეს სტაგნაცია განვითარდეს და აღარ იყოს სტაგნაცია, ხო? Იყოს პროგრესი. Იყოს პროგრესი, განვითარდეს და აი ამ პოზიტივში აი ეს პოზიტივი შეინარჩუნეთ და აი ამ პოზიტივში იღავით. ეცადეთ. სხვათა შორის ეს არანაკლებ ადვილია, რომ ადამიანმა შეინარჩუნოს პოზიტივი, რაც შეიძლება დიდხანს. Ამასაც ნიჭი სჭირდება. Თუ თქვენ გაითვალისწინებთ ამ ჩემ რჩევას, როცა წამოვა აი ეს ტალღა ნეგატიური ფიქრებისა,
თქვენ მიდით სარგესთან, ან თუნდაც სარგის გარეშეც. Წამოიწყეთ სიცილი, წამოიწყეთ ღიმილი, აი რაღაცა პოზიტივი, პოზიტივი ხელოვნურად შემოვშით. Პოზიტივის ვარჯიშები თუნდაც დაარქვით ამას. Პოზიტიური ვარჯიშები, აი ესე ვარჯიში პოზიტივებზე, პოზიტივების მოზიდვაზე. Იცინეთ, იხარხარეთ თუნდაც თუ მარტო იქნებით, იხარხარეთ თორემ ვინმე თუ იქნება თქვენთან ერთად იფიქრებს რომ ეს ადამიანი ჩქუასე არ არისო. ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით მაგასაც. Მაგრამ ყველას ვერ აუხსნით ამას ხო? Არც არის საჭირო რომ აუხსნათ. Აუხსენით უბრალოდ პრინციპი, რომ თქვენ იყენებთ ასეთ პრინციპს ნეგატიური ფიქრების გადასვლა პოზიტივში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი პოზიტიური განწყობისთვის და თქვენი პოზიტივის მოზიდვისთვის, რაც რა თქმა უნდა მომავლის წარმატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. Წარმატებული მომავალი, პოზიტიურ პალასაზე გასვლა, ეს არის გარანტია თქვენი ბედნიერებისა, თქვენი მომავლის ბედნიერებისა. Შემდეგ ვნახოთ ბოლოს, რას გირჩევთ ტარო? Რას გირჩევთ ტარო? Ცხოვრება აქციოთ, როგორიც იცით, გართობა. Ნუ შეხედავთ ცხოვრებას ძალიან რთულად. Შეხედეთ როგორც გართობა, შეხედეთ როგორც ლატარია, შეხედეთ როგორც თამაში. Რამდენადაც ჩვენ ყველანი ვართ მსახიობები ამ დიდ სპექტაკლში. Დიახ, ზუსტად, ჩვენ ვართ მსახიობები ამ დიდ სპექტაკლში. Რაც უფრო ჭკვიანურად თამაშობთ, რაც უფრო დიპლომატიურად ითამაშებთ, მე არ ვამბობ უფრო ბოროტულად ითამაშოთ. Არა, არასოდეს სხვის უბედურებაზე ბედნიერება არ აიგოთ, აი ეს პრინციპები დაიმახსოვრეთ, არასოდეს არავინ არ მოატყუოთ, იბრძოლეთ კეთილსინდისიერად, და იბრძოლეთ კეთილსინდისიერად იმის მოპოვებაზე, რაც თქვენ გეკუთვნით. Რაც არ გეკუთვნით, არასოდეს არ მოეპოტინოთ აი იმას, რაც არ გეკუთვნით. იმიტომ რომ სამყარო მაინც ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, არ შეგარგებთ მაინც. გესმით? ამიტომ იბრძოლეთ იმისთვის, რაც გეკუთვნით. რაც თქვენ გაქვთ დასახული მიზნად და აი ეს არის სწორედ თქვენი. Მოკლედ, კეთილსინდისიერად ვიბრძოლოთ, ჩემო კარგებო, რაც არის ჩვენი. ხო. Აი ეს მინდოდა მეთქვა, ზოგადად კარგი ინფორმაცია წამოვიდა თქვენთვის და სანთელით ჩაიწვა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერების და მშვიდობის და წარმატების მომტანი ყოფილიყოს. Აი ეს სამი დღე, 31, 1 და 2 აპრილის დღეები. Და ზოგადად, მთელი აპრილი. Შემდეგი ვიდეო ჩაიწერება აპრილისთვის პროგნოზზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.